საღალოში დობისა, მოგესალმებით. პატუცებული ტელემაყურებლებო, დღეს კვირაა და ეთერშია ყველაზე სასაცილო გადაცემა ანეკდოტების შოუ. ისეთი ბედნიერი ვარ, ისეთი გახარებული ვარ და რატომ ახლა? იმიტომ რომ არა მარტო კახელები, ჩემი თანაქალაქელები არიან დღეს სტუმრად. ეხლა ამათმა რომ შევარცხინო, თავს მოვიკლავ იცოდეთ. მოკლედ თქვენთან ერთად მე ძალიან დაკვირვებით ვიქნები თუ როგორ იუმორ შემოგთავაზებენ ჩემი მოძმეები. მოკლედ გიორგი ლაზვიაშვილი სტუდიაში და თაზო ბაღათიშვილი, ხო? გიორგი ლაზვიაშვილი და თაზო ბაღათიშვილი. გიორგი ლაზვიაშვილი და თაზო ბაღათიშვილი კახელები არიან. კახური იუმორს კი მოგეხსენებათ ბევრი მსმენელი ყავს. გინდ თეთრი იყოს და გინდა წითელი. გიორგი და თაზო გურჯაანელებისაგან განსხვავებით თელავში ცხოვრობენ. ქეიფის დროს გიორგი კარგად უღერის, თაზო კი კარგად უსმენს. ასე რომ ქეიფი ორივე მიცის, სიმღერა კი ერთივე. ანეკდოტებს გემრიელად, ანუ ხაშლამასავით ყვებიან. მარილი კი თქვენ მოახარეთ, გემოვნებით. როგორც გითხარით, კახელები არიან და თუ ანეკდოტებს ტუები ექნება, ტელეფონის ზუმერი არ გეკონოთ. ერთი სიცილი 15 წუთის ფიზიკურ ვარჯიშს უდრისო. ასე რომ უყურეთ ბიჭებს და ივარჯიშეთ. ეს რუსთავი ორი და ანეკდოტების შოუა. დარჩი ჩვენთან. დარჩენა უფასო. როგორ? მადლობა ღმერთს, როგორ გიგიცოთ? გამარჯობა. ყველაფერი კარგად არის თელავში, აბა? დაბრძანდით. გენაცვალეთ თქვენ, რა ხდება? ჯერ პირველ რიგში თქვენი ფეხები კეთილი ჩემთან აქაო რა რო იძახით ეგრეო და ეგრეო შუ ეს არის. აბა შენა ღმერთო, კარგი ისე კარგა გიმოწყობილი ხარ. შენიერი, ხო? რა ხდება? გამშვიდობა. ჩვენ ქალაქში შვიდობა, ქეიფი, როგორც ყოველთვის წელსაც გაიფურჩნა, გაყავდა ანეკდოტები, გაიამბები. აბა მაგრამ თავარი თუ გაყავდა, ვენახი. თავარი გაყავდა, აი წგადავა. დავაკავე თუ. დავაკავე თუ. ძალიან რა ქნა ისე, ჩამოგეტანათ 1-10 ლიტრა რა იქნებოდა. ვა, მაგალითად, ყოველი შემთხვევისთვის რა ვიცით რა ხდებოდა. იმერლების ღვინის ღვინოზე ვარ დამოკიდებული და ხო იცი მაგაც მაგიდე როგორ იციან და ვა რა ხა მაგით ასავსო ვიძახი კაია თქო. ასო ვკაცო. რა ხდება? მაგრამ ხო გაქვთ ვენახები ბიჭებო? კი, კაცო, აბა მაგის გარეშე რანაირად. სულ ჩვენია. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ამბებია, ისტორიებია და მე პირადად ძალიან მაგრად ვიყენებ ხოლმე თელავში გაგონილ ამბებს. და ამაში დამეთანხმებით და გადავაკეთებ, გადმოვაკეთებ და რაღაცა აქამდე მოვიტანე თავი ყოველ შემთხვევაში. ისა კი არის აგერ 23 წელი რაც ტელევიზიაში ვარ და ამ წლების უმრავლესობა ანეკდოტებს ყვებოდი. კოჩაღაც კი მოდიხარ აი. მოქტივარ ხო ფერზე ვარ. მოკლედ 3 რაუნდისგან შედგება ძმებო ჩვენი გადაცემა. აი თემები გვაქვს, კახელები, რა თქმა უნდა, ღალატი, ექიმები, გურულები, თევზაობა, ოჯახი, სუფრა, ქუთაისი და იმერლები. პირველ რაუნდში აი პლანშეტი გვაქვს მას, უნდა გაუშვათ თითი, როცა გეტყვით მე, რა თემაც ამოვა პირველ და მეორე რაუნდში, იმ თემაზე უნდა მოყვეთ ანეკდოტი. და მეორემ გადააგრძელოს და ხოლო მესამე რაუნდი უკვე თავისუფალი თემა, რაც ი ბომბარო არის რა, აი რო იცი რომ ბომბა ეგ უნდა მოყვეთ. მაგრამ სანამ გადავალთ ამ ყველაფერზე, მე მინდა რომ გავაცნო თქვენი თავი მაყურებელს. აბა მითხარი ხა, მე კი ვიცი, მაგრამ ღერი არა ჩეულებრივად. და რასაკეთებ კიდე, აი რა ხდება შენთან? ღერი, ჩვენი სფერო ეხლა ქეიფი და სიმღერა, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ღერი ბავშვობიდან მაქსიმალურად ვცდილობდი რომ რაღაც ხელოვნებაში ყოფილიყავი. ძალიან მიყვარს ჩვენი საქმე, ძალიან მიყვარს სიმღერა. ვერო დავამთავრე თელავის სამუსიკო სასწავლებელი. კი ბატონო. მე უკვე წავედი და დავრჩი, ნუ შემოვრჩი ესე ყოველდღიურ. ხო არ ამზადებ ბავშვებს რაღაც? მყავს ბავშვებიც ვოკალზე, ფანდურზე, გიტარაზე. რამდენი ინსტრუმენტს ფლობ? 4-5 ინსტრუმენტია. ხო არა? ძალიან კარგი. ყოველ შემთხვევაში
სიმღერ სიმღერით ვატარებ ესე ცხოვრება. მოდიხარ. მეტრას სიმღერ სიმღერით გატაროს. ძალიან კარგი სიმღერა გაქვს შენ იასამანი, რომელსაც ძალიან ბევრი ნახვევი აქვს YouTube-ზე. ხო ასე ქვია? კი, იასამანი სხვათაშორის ეს სიმღერა მაჩუხა მე ვეფხია კუტივაძე. დიახ. ანსამბლის სულიკოს ხელმძღვანელი. ნუ აქ არის საზღვარგარეთ მოღვაწეობენ რა და ერთ-ერთ მაგის მის დაბადების დღეზე ვქეიფობდით და თუ შეიძლება მეთქი შენ გიმღერო ეგ სიმღერა. ნუ მისივე ფონოგრამაზე და ერთხელ ვიმღერე და დამრჩა ეს სიმღერა. ასე რომ მაჩუხა დიდი მადლობა. და მადლობა აუცილებლად ძალიან სწორი ფორმაა ნიჭიერი კაცის გვერდზე დგომისთვის რა და თან მართლა ხო ყველაზე ბევრი ნახვა აქვს. კი, კი. და გაგხადა პოპულარული. შენს კი რა ხდება, ჩემო კარგო? ნუ ეხლა შენს კი მე მუსიკალური განათლება არ მაქვს მიუხედავად იმის, რომ დიდი სამეგობრო წერენყავს ნო გიორგის სახით, მეც ამათ მუსიკებზე ვიზრდები, მაგრამ მარტო ტაში. ცნობილი მეტაშე გახლავარ ამ თელავში ყველა მისი კაი ტაში პროვარტლა რა. შენ მარტო მეტაში არ იქნები, შენი ჰაბიტუსიდან გამომდინარე, თამადაც უნდა შეგეძლო. კი ბატონო, შეუძლია? კი, 1000 უფრო მეტი. ძალიან მაგარია რა. მოკლედ ყველა თავის ახმეს ხო ვაკეთებს. ვიღაცამ უნდა ითო. წვადი იცის? წვადი იცის პატა. ხო არა? კი ბატონო. ზედვე ჩაადნება თითებს. აი როგორი მიმართულების თამადა ხარ? მე მინახავს ბევრინაირი თამადა, რომლებიც ლექსად აკეთებენ ამ ყველაფერს, რომლებიც იუმორით აკეთებენ, რომლებიც ძალიან მიზან დასახულად, სტაბილურად პირველ, მეორე, მესამე ადგილზელოს ზოგი ცეკვათ, აი რა, გეხერხება ლექსები. ლექსები იმდენად არა, რამდენადაც იუმორით და იუმორით იმყავს უფრო, მაგალითად ბოლოს სამცდელობა. დია. ჩვარიქწერია და გასვენებაში ვიყავი და ატომღაც მესამე სიყვარული მეთქვა და მეორე იუმორი. ამიტომ ჩამივარდა ეგ. შესაბამისად იმართულებას ზუსტად და მასზე აქვს აღებული და იუმორით და უკვე ქართულა კახეთში კიდე თელავში კარგად იცით და მოდის და მოდის თავისით და კი ბატონო, ამიტომ ეხა მე ძალიან მიხარია რომ ბევრი ისტორიები უნდა გქონდეს შენ. Ну, შევეცდებით ყოველ შემთხვევაში ჩვენს მეგობარს და მეზობელსაც ჩავეხუტოთ, მეზობელს. გურჯას გულისხმობ. ხო, მიუხედავად, მიუხედავად დედა გურჯანელი იყოს, მაგრამ მაპატიოს. ხო, არა, ნუ ეხლა ეს ხო ყველაფერი მეგობრობაა საბოლოო ჯამში. მე გურჯანელობა ვაპატიე და ეხლა რა მოხდა, მაპატიო, რა მაპატიო. არინდობს, არა. კარგი, ავიღოთ ფლაშეტი და დავიწყოთ, მე მგონი დროა უკვე, რომ ბოლოსკენ თხოვნა მექნება რომ იასამანი შეგვისლო და მანამდე გავხიარულ. დიდი სიამოვნება. კარგი, გავუსი ხელი და ნახოთ რა თემა ამოვა პირველ რაუნდში. 50 ლარი იქნება ბიჭებო. მეორეში 100 ლარი და მეორეში 200 ლარი. დიდი ამბავი არ არის, მაგრამ დღეს მიზეზი გექნებათ რა. აბა ნახოთ. საინტერესოა რა თემა ამოვა პირველი. ერთობ საინტერესო. კახელი ეხლა ეხლა ეს ეხლა ეგონება მაყურებელს რომ აი რაღაც არადა. არადა ზუსტად ჩავაწყდით. კარგი, დაიწყე. დიდი სიამოვნები, თქვა თქმა უნდა. სამი კახელი რომ ზივართ, ეხლა რატო დავიწყებდი მაგალითად რომელიმე სხვა კუთხიდან? კახელება, კახელზე მაინტერესებს როგორ ყვე. ეხლა მაგას ვეუყურებდი, მეც ახლა ეხლა ან გურულები არ ამოვიდეს, ან იმერლები, ან დასავლეთი არ ამოვიდეს, იმიტომ რომ ჩემთან როგორ ცოტა ადვილია ყველაფერი. კი ბატონო, აბაგის. და კახელებზე ეხლა მოდი მაშინ. რადგან მიჩეული ვართ თელაველები და გურჯანელები ერთად ყოფნას და ერთმანეთთან კარგად გამოგვდის, ყველაფერი დავიწყებ მასე და გურჯანელებზე კი არ მოუყვები. ჩვენ ერთად ყოფნაზე მოუყვები რა. ნუ ნამდვილი ამბავია. დაბადების დღეზე მივდივართ ერთ-ერთ ჩვენ მეგობართან, სპეციალურად ოჯახით მეუღლესთან ერთად ვარ მიწეული და უნდა ვითამადო რა თქმა უნდა სიმღერასთან ერთად და ახაც რა თქმა უნდა ყველა მომღერლები და ყველა რაღაცის თქმელები ისე რომ იკრება, ისეთ საღამო რომ მზადდება, რომ აუცილებლად წინა ერთი 24 საათი უნდა გეძინოს, რომ მეორე 24 საათი იქე იყო, აი გემრიელად. გემრიელად. ხა. გავემზადეთ და ავჯექით მანქანაზე, უთო არ დამივიწყებია რომ უკან მიბრუნება არ დამჭირდეს ყოველი შემთხვევაში. ხა, მაგრამ ჩავდე მაინც მანქანაში, არ ვიცი კაც, ქალებს მოიყოჩინა. და წავედი რა თქმა უნდა თელავში ერთ-ერთ დიდ სატორტეს მიოდექით, სადაც ნამცხვრები როცხება. საჩუქრის ძებნას დიდი ხანი
არ მოვანდომე და მოდი მეთქი ერთ ტორტს წავიღებ, სადაც დავაწერ მე თვითონ გურჯაანო შენკახეთის გული ხარ და ესე ცერემონიულად შევალ რა ეზოში. ხო რა თქმა უნდა, თან ცოტა დავაგვიანებ, იმიტომ რომ უჩემოთ მაინც ვერ დაიწყებენ, თამადა ვარ. აჰა. და ყველა დაინახავს და იქიდანვე დაიწყება გემრიელობა. კი ბატონო. პირველ ანკეს გადააგდებ. ანკეს გადავაგდებ და თან ეხლა ჩემზე დაიწყებენ, მე საპასუხო მექნება. მივედით ეხლა გამცხვების მაღაზიაში მე და ჩემეულ მეუღლეს გევარს და სადაც მოლარემ შეკვეთა უნდა მიიღოს. უკან კარებთან ესეთი არ ვიცი როგორ დავარქვათ დახლი ფორდოჩკა. კი ბატონო. საიდანაც ტორტი გამოდის და სადაც შეკვეთები მიდის. და გადააწოდა ესეთი ჩემი განთავსებული შეკვეთა. რა თქმა უნდა, კარგად გარკვევით. გურჯაანო შენკახეთის გული ხარ, უნდა ეწეროს წითელი ასოებით, რომ ადვილად შესამჩნევი იყოს. კი ბატონო. გადააწოდა და შიგიდან აბა სიცილკისკის მწობელებისგან აწყდა ზოგი აი თელავში ხა. თელავში აწყდა. გულშიც გაივლე გურჯაანო შენკახეთის გულშიც გულით დააწერინე. არა, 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 მე მართლა ეგ მართლა არ ვიფიქრია, სერიოზულად არ ვიფიქრია, რაღაც ფაქტია. შიგი ატყდებოდა ჩოჩქოლი. ატყდა ქალები, ალბათ 15-20 ქალი ხო მუშაობს მაინც ბევრი ტორტები ნამცხრები ზოგი რასაკეთებს, ზოგი რასაკეთებს და ესეთი შეკვეთა რო შევიდა, აბა წავიდა და ვინ არისო ქალო და იქ თან ქა ესე გემრიელა თუ მიმართავენ უკვე ოჯახის წევრები რო არიან. ვინ შეკვეთა მიიღო? ჩუმათო ლაზვიაშვილიაო მოსულიო რა ესე ჩუმათე უბნება რომ არც მე გავიგო, არც იმად გაიგონ და თან რო არნიშნოს ეხლა ასე თუ ისე სიმღერიდან გამომდინარე ხომ აიც მისროს. კი ბატონო. შიგინდან ამ ქალმაც ერთ-ერთმაც აი ხო წარმოვიდგენია, როგორი ქალი წარმოვიდგენია, ვიცი, პუტკუნა ესეთი რაღაცა, აი გემრიელაც. აი ესე კრემილი აქვს და ჩაი. კრემილი აქვს და ოი ხა, მე რე ამ ხელა კაცი დამღაო. კაი რა. აი, იცი რატო გამეცდი, რომ იტყოდნენ მაგას თელავში არა, მაგრამ კალი იყო მაგარი. ბრავო. აია. კარგია. სალმები, არ რეკლამა რო არ გავომივიდეს. იესალმები მწობელებსაც ტორტის მაღაზიას შესაძლოა ძალიან გემრიელი გვაქვს დესერტიც თუ მივახციეთ მაგამდე რა თქმა უნდა. კი ბატონო, ჩვენც მოვიკითხოთ კაცი. აბა გითხარი ახლა. ახლა შენგან განსხვავებით ყოველ შემთხვევაში და წელგანაც აღვნიშნე შეგვატა რომ დასვენებაში მეთქი ყველაფერს იუმორით უდგები რა და ნუ ერთი ესეთი ეტაპია ჩვენს მოძმე გურჯაანში ერთ-ერთი სოფელში ნახა სოფელს არ დავასახელებ აჰა ჩვენი ყოფილი თანამშრომლის პაპა გარდაიცვალა რა ნაადრევ ასაკში 86 წლის ასაკში ლიმოზის ხო ლიმოზეში ჩაცხლის თემა ესეთი და ну ехла умушевари ситуация да рагац ერთმანეთთან დავკავშირდი დავკონტაქტით ეს თანამშრომლები ყოფილი და ну გვინდა წასვლა რა აჰა ехла პრობლემა ერთი პირველი მანქანა ყავს კაი შაკრული 21 რა აჰა ხო და ფულის პრობლემაა რა და გვაქვს 50 თეთრი თელავის ერთ-ერთ გაზგასამართ სადგურზე მივედით და ეს 50 თეთრით როიტყვიან გადავალიცილს და 50 თეთრის და დავაწეკი და გურჯაანში ხაი რაღაც დიდი გორვა ქონა თანამდებები ვისხეთ ერთი რომ გავუხალსო ჩავედი პირდაპირ რა და ზაფხულია რა ივლისი დნება და კვდება რა ყველაფერი და მივედით რა და ეხლა ეს სოფელი რა ანუ კინის გზა ყופს რა ლიანდაგიერი აქეთ რომ ერთ ზედა სოფელი და ქვედა სოფელი ხვდები შედაც ნუ ხო და ჩვენ ქვედა ხარეს ვიყავით რა ხო და ელოდებიან ახლა მაშინ როგორი სიტუაცია ხო ის ვიღაცა რომ ჩამოსასვლელი იყო შეიძლება 40 მოუწევდა თუ წლის თავი ნუ არა ელოდებიან რა და ბიჭო ელოდები და თანხშია რა ახლა ერთი სული გვაქვს რა როგორი ეხლა სიტუაციაც ესეთი შეიქმნა რომ პირველი მისასამძიმრებელი ადამიანი არის ამ გარდაცვლილის მეუღლე. აჰა. ბებია რა. ისიც 82-ის. ის პატარა იყო, აი 84-ის, მაგრამ გეგონება 83 შეხედულება აქვს. და აი რო არ ეთყობა რა და ხო, კაი. და მივედით და ეხლა პრობლემა პირველი. ბებიას გვინდა რომ მიუსამძიმრო და ვერ ვიგებ საიდან. ბები არის მოხრილი ეს. კარგია. მაგრამ ახლა კახელი და თან თელაველიის თელაველია, არ დავიბენით რა. უკინდა მოვერდა ფეხებს შუა შეუძვერი პირდაპირ იქიდან მიუსამძიმრე და
Ну ехла, როგორც იყო, რაღაც მოვიდა ის რა, იმას როელოდებოდნენ, მოვიდა და აუ, მოვიდაო და შიგნი ტილს მოუმატეს და ჩვენ გარეთ ტაში გავაძლიერეთ, გაგვიხარდა რა, ეხლა როგორც სულიდა. Ну ехла, аба ზურას, ზურა ქვია ჩემებობას და არ მიწენს. ყოველ შემთხვევაში თვითონაც კარგად ხალისობს ხოლმე ამ ისტორიაზე და აბა ზურას ამხანაგემაო გამოვასვენოთო რა, პატივი მიგოგოთ. გამოვასვენეთ და ესე იგი მოვარბევინეთ თელი ძალით რა, უკან ჭირის უფალი, რო აღარ გვეწევა რა, მორ და ეს ძმაკაცები ერთმანეთს ვეცვლებით და ამ რკინიგზაზე რომ მივედით ხომ და გადავიყვანოთ. უკინა დაუდგა აი რამ ხელა გითხრა ეხლა რა. ერთი 2 მეტრიანი მინიმუმ, თუ ცოტა მეტია რა. განიერი, ჩემზე კარგად გაწეული, აი თავი ღობი გოგრასავით ხო. აი ახლა და მელოტი რა. და დაუდგა და ამ კაც ერთი პრობლემა კიდევ რა ქონდა, იცი რომ 8 ღერით მაქონდა აქ. აჰა. და გადმოტალავერებული წინ 8 ღერი, ანუ საკმაოდ გრძელი რა. აი წირო უხდებო, წირო ივარცხინდა და იხოვებდა და ხომ ივარბევინებ რა და ეს კაცი ესია, რომ თავი აუწიოს და ამ ხაზე ეს გადმოუვიდა რა, თმები რა. აჰა. ამ მიცვალებულს. და ხელს ხო ვერ გაუშვებს. მიდივარ და მოიშოროს რა ეს შუბზე უე 8 ღერი შუბზე უგიტინებს ამ ხელა თავზე რა და აწუხებს რა, ხელს ხო ვერ გაუშვებს და ვიდო და მოკლედ დაგძალეთ იქეიფეთ. Ну, აი ეხლა უკვე აღარ გავაგრძელებ, არასა ინტერესოა იმიტომ რომ ძიცა. არა, მე ვიცი, მაგის გაგძელებ. მაგის გაგძელებ, მე ვიცი. უკვე რომ დამთავრდა, რა თქმა უნდა, როგორც თავიდან მოგახსენათ, ტაში რომ დაუკრეს იმ კაცს, მას უნდა რისკს გაუხარდა ტერას უბრალოდ დასაჯდომათ არა და. საღამო ალბათ 7-8 საათი უკვე შაბინდებული კაცო. მე ხო ვიცი რომ დაგასვენებაშია სადაც. გიო, ამოდიო რა, ძმოთ ესე ამდენი კაცი ამოდიო, кайფურ საუბრავთო და. არა, მცალიო, მე სადა ხარვით კაცო. რა ძალიან მაშინ ოინება 2 დუდუკი და 2 დოლი გამაფიქსავ 90-ზე. кайფურ საუბრავთო. უყვარდა იქარდა. არა, განძელია. ეს სიყვარული არ მოშევიცხოვოთ. მე ვიყავ უყვარდა თქო რა. ეგ ყველაზე მაგარი უყვარდა. შენ არ უყვარდა, მაგრამ უყვარდა. კი ბატონო. ეს პატრი მიო. კარგი, აიღე ხა პლანშეტი და გაუსვი შეკი. და ნახოთ შემდეგი შენი აბა ველოდებით რა. თემაო. ტორტების მცხობელი თევზაობა. ხო, ნათევზაობები კი მიყვარს, მაგრამ თევზაობაზე აბა შეიძლება გამახსენდეს ახლა ყოველშ მონადირეებს. ყოველ შემთხვევაში, მოდი მონადირეებზე მოყვები. ჩაგიტვლი. ეხლა ორი მონადირია რა. და ეხლა ამათი თევზაობის რამიშულობა აქვს მონადირეებიდან, ერთმანეთს რაღაცით უნდა აჯობო რა, რაღაცა აუცილებლად იმის მაგარია. ამას თუ ერთი ხვიყავს, იმას 4 და 10. ხო, იმით ერთი გასული თელი გუნდი და ასე შემდეგ და ეხლა ერთი მონადირეობა მეორეს რა. ჩემი ძაღლიო სასაულა ძლიერიაო რა. აიო, ამ ცოტა ხნის წინო წავედითო, სანადიოთო. და დამოვიწყდაო რა სახლში, პატრონაჟში დამოვიწყდაო რა. აუ რა, მოვიდო და იქიდან ფეხითო ლულაზე დავასულინეო, წავიდაო და მომიტანაო. გამორიცხეო რა. მეო, ჩემი მეუღლე და ჩემი ძაღლიო რა. დასასვენებლად წავედითო რა. გავდივართო პლაზზეო და აღმოჩნდაო რომ კუპალნიკები სახლში დარჩაო რა. მეუღლეს. მეუღლეს. აუ, ავდექიო და ამ კერძეო და სასქესო ორგანოზე ვასუნებინეო, წავიდაო და ჩამომიტანაო რა. ჩემი მეზობლის ხლე. კარგი, აბა გისმი. მონადირეებზე ერთი кай ამბავი მაქვს ხოლმე და ნაღდი ამბავია რა. ო. თელავთან ერთ რამოდენიმე კილომეტრში, სულ რაღაც 10 კილომეტრში, 10 კილომეტრსაც არ გავივლით, უკვე თვითონ მიხვდებიან ვიზე უყვები ეხლა. აჰა. სანადირო თუნდა წავიდნენ და რო არ დაეძინოთ, ორმა ისეთი საშუალება გამოლახეს, რომ მოდიო დაჯდეთო და თვითონ ჩიხა დავლიოთო. დილით ეხლა უთენია უნდა ადგენენ, წავიდნენ სანამ ალაზანს გადაიხლიან, სანამ ერემტაშში ავლენ. 4-5 საათამდე უნდა გაატარინო და 4-5 საათამდე დროის მიტანასა უნდა 3-4 დოკი გეყოფა და გამოხვალ რა, წახვალ სანადირო. წახვალ. აბა ელოდებიან, ვიდრე ამა დააგვიანეს კაცო. ბიჯაზე არიან უკვე შეკრებილები მონადირეები, დააგვიანეს.
გავიდა ერთი ნახევარი საათი და მოდიან ესე ადრუჩულები როგორი აი ეგზი ერთი გზის აქეთ მოდის მეორე გზის და მე გზის მეორე ხარეთ და დალეწილი აქვს ვიპირი გაზდით კმილი აღარ აქვს თვალი აღარ ჩაცვილი აღარ ჩამოფლეთილი დაასაცმელი ეტოპები ეგრე აქვს გადაკიდებული არიქაზე რა რა იყო რა თვითონ წუხელო ვიდო ორი ჭამეთო თამადა ვიღავი და არ მის მე და ეს და აურა ხალხია. კარგი ბიჭებო, პირველი რაუნდისთვის არის შესანიშნავი. კი არა და მეცაც ვიტყვი ძალიან კარგი. ეხლა ნუ ტორტის ისტორია გაიმარჯვა 50000-ს გადმოგცემ შენ პირველ რაუნდში და პირდაპირ აიღე ლეპტოპი და მეორე რაუნდი ნახოთ და რა თემა ამბობ. ისე 50000 ხინკალი გვაქვს. კი, კაცო, მაგისი პრობლემა არის. გაჩნიასა. ოჯახი. ო. გაჩნიასა ადრატო, თელავში ძვირია? თელავში გულს არ გვარტმევ. თელავში 50 ლარით იწებ და მე რამდენიც არ მიღებს უკვე დაპატიჟებული. ხო, რა ეგ არის? ეგ. აქ ცოტა. აბა. ერთ кай მართალამბავს მოყვები. მიდი გენაცვალე. თამამად იყავი. თან გვაქვს ხო, ჩვენ თუ რაღაცა ისეთი სიტყვა იყო არ მოგერიდოთ. ტუები გვაქვს. ესეც ისე პრინციპში მე ვეცდები არა ვთქვა. ან თუ სადმე გასალანძგი იქნება, შობერ ზაღლოს ჩავამატებდა. თუ ვერაფერი ვერ მოუხერხე. გამჩენ ზაღლოს ჩავამატა. ო, თუ ვერაფერი ვერ მოუხერხე, თქვენ ჩაატუტუებ და იქნება. ჩავატუტუებ, არ არის პრობლემა. ამაგისმე. მოკლედ აი მაგარი ქორწილი გამართა რა და ქორწილდა ერთ-ერთი გემრიელი ჯილაკახელი რო იტყვია ხო აჰა და აი პალატკიანი ქორწილი გამართა აქეთიქით რო ღია ყველგან რა და შეტები და რა თქმა უნდა კაი ქორწილმა ჩაიარა ერთი დღე გავიდა 2 3 ერთი გვირა გადის გასო და არ გამოდის ეს ბიჭი სახელიდან ბირჟაზე არაჩანს ო და აბა ეხლა რა თქმა უნდა პახმელია ჩაატარეს ეს პალატკები ჩააბარეს უყველაფერი გუნდა აიშალა და დაზოთ თავ დაეზო მაინც არ გამოდის გარეთ რა ხოლმე ეხლა მეზობლებს აინტერესებს თქოს ხო უნდა მოუყვეს ეხლა რაღაც რაღაცეები ეხლა ვიღაცა მე მოჯულგონი წაეკრა საბარო აბა როგო იყო არ გამოდის ოცხალი თავით და შეგზავნეს თავისი ყველაზე ახლო მეგობარი ვინც იყო მიდი მაგ დახედეო კაცო იქნება რა მოუხდა იმნაირიო კაცო დახედა შევიდა და რაი უკაცო გარეთო ფიშაკელოდებითო შეხორციჯი ვიქეიფეთო ეხლა ჩვენ გვინდა შეიძლება დაბადიჟებაო გამოდი გარეთო გამოქვედეო ერთ გაჭირვებაში ვარ უცმაო ქორწილი ზღამესო ვერ მოითმინეო და ჩემი ცოლიო ავიყვანეო ბიჭო უცებ ჩემი საქმე მოვითავეო და ეგ კარები ღია და მშენიაო და აი გვერდზე უბნელებმაო ყველამ დამინახა ერთი 20-30 მაგაცმაო ხოდა ეგ რანაირად რო გამოვალო ახლა თვალებს შეგოშავ ხედავ ყველამ ახლა რა როგორ გავაკეთებ მე რა განერულებ შეგაიგაცო გამოდი და თქვი რომ შენ არის ღავი უკეთ გადაუჭირა პრობლემა გადაუჭირა ეგ კარგია, კარგი ხა გიო. აბა გისმენ. ეხლა ოჯახთან დაკავშირებით, ნუ კი ბატონო, ეხლა დავარქვათ ესე რომ იყო ერთი სიტყვით სახში მივიდა რა. მაგარი მწვალია, წამოწვა არასვენებს, რაღაცა არასვენებს. ჩაიზომა თითით პირამდე აქ უკვე ეხლა, დალევა აღარ უნდა. ო რა უნდა და ო რა უნდა და არ უნდა რა. განაცია ხელი და ო არ არის. არა უკვე და არ არის ხო. ო წამოდგა ეს თავი როგორც ჩაკეცილი ფეხსაცმელი იგია, გააგე დაწუმწული გაგიჟებულია, ულვაშე ფიჩი კონასავიდულა გაგიჟებული, მივიდე და დახდო, ეტო ხალოტო 100%. ჩავიდა, ჩაიპარა და ვა, დაინახა მარნიდან რაღაც პატარა შუქი გამოდის, ეგარ ვსიო რა. შიაღო ნელა კარები შიაღო და იხო სუდგა თაფლის ეს ბიდონი უდგა რა. მაროს. მაროს. მისა მაროს. თავის ბიდონი უდგა და
ამავსთან გაუსმებს თავიდან ბოლომდე. ერთი უყურებას. აი შენეგრი არ გინდა, მე და აუწეკა დაკრა ეგრევე და მაგრამ აი მუტანელი თითი კარგად გემიერად გაიგო და მეორესაც მაავლო ხელი რა, მეორე წასვალებს. შემოუტრიალდა და მიხო აი ახლა დაუწმუნდიო რომ თაფზე თქვილი კარგი, დამეცხვარ დაამატებ თამაში გარე. დამეცხვარ გაგახსენდა. ეხლა მაგის მეტი რა მახსენდება? უცებ ვიცხვი მარე რა. შენ ცოლთან რო შენი უფროსი დაიბარებაო, მაგას როგო უყურე მიხო და კარები ჭუჭურდა იმდანო. კარები ჭუჭურდა იმდანო. კარგი, აბა გაუსი მაშინ ეხლა შენ. აბა გაუსოთ ეხლა შენ და ამოვიდა. კარები ჭუჭურდა და კარგია. სუფრა. ეხლა აბა სუფრა. დაიწყებ თუ დავიწყებ? დავიწყებ. შენ არჩი. აა, დაიწყე. ეხლა კახეთის ერთ-ერთ სოფელში აი კლასელობიდან ერთად მოდია, ბაღობიდან რომ მოდია რა ერთად გოგო და ბიჭი რა და ეხლა ცოტა ისეთი სოფელია რა, მაგრამ ამის შეუყვარდა რა ეს გოგო და ვერც უბედავს, ვერც ვერაფერი, მაგრამ ბოლოს ად გადამოდიო რა ეხლა ერთ სუფრაზე დავპატიჟებო. აა, ასე ყველაფერს ვეტყვიო. ნუ სო რა და რაც იქნება, იქნებაო რა. რა სუფრაზე დავპატიჟე და ერთი სიტყვითო გადავწყვიტეო რომ ოჯახი შევქმნათო რა. მაგრამ თავიდან რომ მორიდებულები არ ვიყოთო. სექსი უნდა გქონდესო რა. უჰ, რა სიძახიო. არა, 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 არ გამოვაიგო. როგორ არ გამოვაო, კაცო? აიო. ცხარდრო ხო გეყოლებაო, მე რე ოჯახი როგ ექნებაო? დიდი ფერმები გვექნებაო? ყველაფერი ადგილი მამულები გვექნებაო? მანქანასაც ვიყიდი და შენზე გავაფონებო. ეს გოგო ცოტა ეხლა. კარგიო, ო რა, მაგრამ აბაო რა და აი ხელაციო თუ შეიძლებაო რა? აბა მასე როგორო კაცო, როგორ გავაკეთოთ ეგ მაგ ხელი მოკიდოთ ორიემო. წაიღო გააქანა ხია ამა რა ხელი მოკიდო ორიემ გაგუშვა ხელი და ყველაფერი მოხდა დაძა სუფრაზე რა და კვილიშხი აქ ესე რა. შენ ოჯახი ვერ შედგებაო. ვაი მე რა სამოფო ეხლა გაგიჟდა რა, რას ვერ შედგება. არა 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 ვირაო. რატო? რა რა რატო ისე ხო შენ პირდიო რაღაც? აბა ორ ადამიანს ერთი ვერ მოგვივლია რა. ჩვენი მოდი საქმეებია, ვიდა ერთხარო ხასა. კარგი ბატონო. აბა ე, სუფრა. სუფრაზე ისევ ქორწილში მივალ მე რა. მიდი. რა უღო პროფესია ეგეთი მაგრამ ისე თუ არის ხო ვერ დაბრუნდა სახში. ისე ქორ. ო, სახში კი მივიდივარ ხოლმე 4 შაბათობით, აბა მარხვა. პარასკევსაც ალბათ. ხოლმე. მოკლედ იმერეთში ვარ ხორძილში რა, მაგაცებთან. და ეს იმერლები და ხან ჩვენ ჩამოყავს მომღერლები. ხან ჩვენ ჩავდივართ აი, კაი ურთიერთობა გვაქვს რა და კაი ესეთი თანამედროვე ენაზე VIP ხორძილი როა ხოლმე, ერთად ვართ ხოლმე რა, თან თამადები, თან უკრავ, თან და ხან შეიძლება 15-20 ნი შეხუჩდეთ ხოლმე. გააჩნია. მოკლედ ხორძილი მიდის, ხორძილი მიდის და პურმარილი აი არნახული იმერული, ხო იცი? ყველაფერი უნდა, ყველაფერი, ყველამ უნდა გამოიტანოს თუ რამე აქვს ოჯახს და მეზობლებმა თავის უნდა დაამატონ და იქ პლუს სესხიც უნდა დაამატონ. ხორძილი მიდის რაღაცა, საწაული. საოცრება ხდება. საოცრება ხორძილი მიდის, დარბაზი განათებული რაღაცა, თავიდან რომ შევიდე დავიბენი კაცო. ხო და ხორძილი მიდის და ვიღაცა აი სოფლის სუფრის ბოლოდან აი ხო წარმო მოგიდგენია ახლა ერთი 2 მეტრა და 20 გამხდარი ხმელხმელი ქართველი, აი მაგარი გასმა, მაგარი ქართულით. აი ესეთი მოდის ბიჭო ხიმილით უყურებ და მაშინ მე უნდა შეგიყვარდეს რა. ხო. პერანგირო აქვს რა, პერანგირო გატკიცინებული, აი ბუზოში ასე შუაზე რომ გაწყობს რა ეს ახალი. შარვალ კოსტუმია ჩვენი ვერსად ვერ იყიდი, ვერ ჩინელებში.
მოდის ახლა გასმით, მოდის აი სასწაულად, მოდის ბიჭო და მომღერლებთან ხომ მოვიდა, ზოგი ახლა დორს უკრავს, იქ დუდუკი უკრავს, იქ კლავიშია ჩართული და ისეთი მაგრად მოდის, არც პატარძლი ნეფიონისკენ არ მივიდა. მომღერლებისკენ მოდის პირდაპირ და ახლა რა უნდა იფიქრო? 100%-იანი შაბაში უნდა მოგწეს. და ამნაირად მთელი ქორწილი გამოიაროს ახლა. $20 და $20 ვარ და აგდებს ერთი $100-იანი სუ მინიმუმ. ან ევროში მაინც იქნება და ვიცით რომ აი ჯენჯიანი ქართული იყრება რა. მოვიდა დადგა თითის წერებზე ესე თავი დაგვიკრა ესე გემრიელად. არ გაჩორო თუ დედა ბაგარი ტრალი. კაი, ბიჭებო, მშვენიერი, რამე შევარ და ამატებ. თუ გინდა მე სანამ თავისუფალ თემაზე გადავალთ. აი თავისუფალზე უფრო გირჩევია რა, რომ მივაყვე. კარგი, კი ბატონო, ეხა ასლარიანი ამბავი იყო, ასლარს გადმოგცემ შენ ეხლა, რომ მე მარტო ხინკალი რომ ისი არ იყოს როგორც გადაეთო, შენ სასმელის ფული რო გქონდეს. ლუდი უფრო ზვირიჯდება. ხო, კი ბატონო. თავისუფალი თემა 208-იანია და დაიწყეთ თქვენ ახან გაიმარჯვეთ. კი ბატონო, სათევზაო წავიდა ტიპი და გადააგდო ანკესი და საოცრება. ნიანგი. გამიშიო ნიანგი ეუბნება და სულ შეგესულებო. მამა, შენ რა გაგიშვედო რა? ეგ ოქროს თევზიაო. ხო, მაგრამ ის სამსასულებს მე ეცოდა. ეხლა ოქროს თევზიო რა, შემულებაშიაო რაღაცა და. მე რა. კარგიო. აიო, მინდაო რომ მუხდაბლა მქონდე, იმ სიგზე მქონდე რა. კი ბატონო, შეუსრულო. ბარზაყებს შეაჭამა ფეხები პირდაპირ. კარგია. გისმენ, ჩვენი ცხოვრება გავამრავალფეროვანოთ უკაცო. რაღაცნაირად ყელში ამოუვიდათ უკვე. მიხოსტაბა რო? თოხნა, ხო, მაშ. თოხნა, მე სახში მოვლენ ლობიო. მე ხო. მე უცებ. დამპიდაურ დაწვა და იძინა სერიალის ყურებასაც ვერ ასწრებენ კაცო. და რა როგორ აღხლათო და ერთი დღეო დავისვენოთო. ე, მარო ეუბნება მიხოს. ხო და მე ვიქნებიო ხალი გამოძახებითო. ხო და ე, თუ ჩემსაც მაცუნებს უულაშებს ეგრე და მაი და მაშინ დანარჩენები რო დანარჩენებიცო დავათვალიერო. კარგია. ადა, ერთი ეხლა იმ სოფელს იმიტომ არ ვიტყვი, რომ ჩვენ თელავის რაიონს ეკუთვნის ესეც და მაგრამ სახელს ვიტყვი. ანუ ხელი დაჭკა ლევანას ეძახიან რა. ხელი დაჭკა ლევანა. ო, წინ ერთი კვილა და უკან ორი. ხოდა. კარგია. გახსოვსო ჩვენ რო ჩემო სიხარულო, ჩემო სიცოცხლეო, ჩვენ რო გავიცანეთ ერთმანეთიო. ჭექა ქუხილი იყო, გრგვინავ და ვანგრეო და ოს უყველაფერცო და აი როგორ მეფერებოდით და ვეხუტებოდით ერთმანეთსო და ჰე, კი მახსოვს, მაგრამ მე დებილსაო. ღმერთი რომ მინიშნებას მაძლეო და იმას ვერ მიხვდი. ალაზანი ხომ მოგხსენება ბატა და შორიდა. ო. ხოდა. ეხლა ის პერიოდი რაღა თქმა უნდა გახსოვს რომ ეს გაყოლა რა მე მანქანას ჩამოვიდო და გაყვებოდი იქიდან გამოყოლა და ეს სიტუაცია რა და თავდაღმართი იყო თელავიდან ალაზნამდე და იქიდან რთული იყო ამოსვლა და მანქანას უნდა გამოყოლოდი. ყველა ვარიანტი. და ეხლა ერთ ჩემ სამეგობრო წეს შემოაღამდა რა. ვეღარ მოდის რა. გაიხედა რაღაცა მოდის კაკუნით, მოდის აი რა. ნაპერწკალი გაზის, უბრალოდ ერთი ადგილზე მოგსვათ. მოდის კატოკი რა და ეს როგორი კატოკია? ხო დღეში 1 კილომეტრს გადის. ნეილა რო დადის რა ესეთი კატოკი. ხიძზე რომ მოვიდნენ ამ გაუქნეს რა ხელი. მაიტაო რა. თელავამდე გოგო ყოლეო. მე თქვენ და თქვენ ორი კვირა ყვალი და მოდივა რა მე კატოკი. საწარი თალაგვისტო. როდნება. ამავე ქორწილის ამბავი შეიძლება ამოყვეს. იგი არ არის პრობლემა. მაგნაირი ერთი რამდენიმე მოხდა რა იქ იმ ქორწილში. ხოდა, ეხლა აღმოსავლეთ საქართველოს მომღერლები და მუსიკოსები ხა კილოთი სიმღერითაც ხო განსხვავდებით ერთმანეთისგან. დასავლეთ საქართველოს სიმღერითაც და მოყოლითაც. კი ბატონო. თამადობაც ჩვენ შევითავსეთ და აი ესე მოპაიქრეები ვართ და ფაქტიურად მუსიკანტელები კი არა ვართ. კონცერტი მიდის გემრიელი, აი მართლა იმ ქორწილს რო
შევხედო? აი იმ ქორწილს რო შეიძლება ზუსტად იმნაირი. და ბიჭო, ერთი ვიღაცა არ ვიცი, სხვადასხვა კარგად ჩაცმული. ვერი ფიქრებდი რომ ვერ იყო კარგად რა. კარგად ჩაცმული სხვადასხვა. ხო და დგა ესე სადაც საცეკვაო მოედანია შუაშია გახევებულია კაც. და ნეფედე დოფალმა ქართული ისე ეცეკვა გარშ ისა ულიან გარში უ გარშემო უვლიდნენ. აუ ვერ გაატოკეს, რადიო მოშორდი ახლა. და ხან მე დუდუკეს უყურებს, ხან მე ფანდურეს, ხან მომღერალს, ხან სადეგძელოს, ხან ნეფედე დოფალს, მოკლედ გაშტერებულია. რა არ უნახია მუსიკა თუ კორტის პირად იყო და როგორც იქნა ჯიკავჯიკავებით გახავს და მაიცა ცოტა ხარ, მაიცა თავა. ჩაო რა მაგრები ხართ, მე თქვენები ჯიგარი. და მამაშვილის ისტორიას მოყვები რა ახლა мама ასაკი დიდია რა და ეს თმების პრობლემა აქვს რა მაგასაც ახლა ამ ტალავერზე მაიძა-მაიც რამე არავის ცუდად არ მინდა რომ მიიყო ყოველ შემთხვევაში იუმორში ვიყვები და მეც ეგრე ვარ ეს თმები რა ამ ქარზე რა იტანჯება კაცი რა უნი უნი არის რატომ სახში მივიდა და შვილია უნდა ახლა мамаო რა შენ არ იციო მაგრამ აი არსებობს სპეციალური ჟელეო რა ამ ჟელეს წაისვაო. და სო რა ყველაფერი და აა წავიდა ეს კაცი რა, ეს ჟელე იყიდა და სამსახურში წავიდა, სახში დაბრუნდა და იძახეს. სადახარო. რაო мамаო? რა მასწავლეო მე შენი დედა დღეს ქარმავა დამები როგორ შიფერი ეგრე ამაძრო თავიდან თქვენი. შიფერი მიდგადა ხანაო. შიფერი მიდგადა ხანა თქვენი. კარგი ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ჯერ უნდა იმღერო, ისე ვერ გაგიშებ. გაჩემ პირდი და ეს 200 ბოლო რაუნდის 200 ლარი გავყოფ. 100 ლარს თქვენ გადმოგცემთ, 100 ლარს თქვენ გადმოგცემთ. დანარჩენი თქვენ თვითონ დაითვალეთ რამდენი გამოგივი. ჩვენ როგორ ჯიბეში ორ-ორი კაპიკი და მარემ ყველა ერთად წავიდეთ. გენაცვალე გულში. ეხლა გიო, შაბაშიანი ჩათვალე შაბაშია, ესა და მაგრად დასხი, მაგრად იმღერე. ჩათვალე შაბაშია, შაბაში. 350 ლარს ერთ სიმღერაში ვინიძლევა თუ ძახარ. რა გინდა გაძლებ და თან აგი ატმარტინას გადმოგცემ თორეში. მეთმა პატა, ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა თქვენ. რომ მოდიოდით, აი გულისია მაგით გვევსება. აი შეიძლება ჩვენ მიგიკერძოვოთ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მარტო ჩვენი ხარ, ხარ მთელი საქართველოს. დიდი მადლობა შენთან ერთად რუსთავიოს, დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ გადაცემაში და საერთოდ ზოგადად ტელევიზიას მინდა გადაუხადოთ. მადლობა და გვიხაროდა, აი ბავშვები გვიხაროდა, რომ მოდიოდით, იმიტომ რომ ჩავეხუტებოდით, მოვეფერებოდით და აკამშვიდობა. გენაცვალე, კაი ადამიანები ხარ, არა და დაგჭამ მოსაყოლები კიდამჭამა, კაი, კაი. მე მოყვები, მეორე აი ჩვენ წლის ბოლოს გვექნება საუკეთესო სტუმრების განმეორებით, ასე ვთქვათ, ფინალური შეჯიბრი და იქ აუცილებლად დაგიცახეთ და მანამდე მოემზადეთ სხვაგან არ მოყვეთ. კაი, კაი რაღაცე. ეგრო ჩავკეცო. ეგრო ვიცი თუ ჩავკეცო. მართლა ჩავკეცო. კი ბატონო. ბიჭებო, უღრმესი მადლობა. მე მართლა გძნო ჩემი კახეთიდან და თელავიდან განსაკუთრებით ამ დიდ სიყვარულს. მადლობა თქვენ საქმეში წარმატებები და მიხარია რომ დაგითმეთ ეს ასპარეზი, რასაც ახლა ჩვენი გაცემა ქვია ანეკდოტების შოუ და ახლა უფრო გაგიხსნებათ, ასე ვთქვათ, უფრო კარგი იქნება ის ადამიანები ნახავით თქვენს ნამდვილად ხაზგასმით ვამბობ ნიჭ და არაჩოლებ შესრულებას ამ კარგი სიმღერის. გიტოვებთ სიმღერას გიორგი შესრულებით, მე კი გემშვიდობებით, მომავალ კვირას შევხვდებით, რა თქმა უნდა, რუსთავი 2-ზე. მშვიდობით იყავი, ძალიან გვიყვარხართ. დროებით. ხარ ნედავისა
ისქრის არს კლავიშები სამთლადე მინთვის.